საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა სხვისი სასაქონლო ნიშნის მარცხსა წინააღმდეგოდ გამოყენების ბრალდებით საქართველოს სამი მოქალაქე დააკავა. გამოძიებამ დაადგინა, რომ ბრალდებულები საქართველოს ტერიტორიაზე იაფასიან სარეცხ ხმილს კუსტარული წესით ცნობილი ბრენდების პერსილისა და არიელის პაკეტებში ფუთავდნენ. კუსტარულად მოწყობილი საწარმოებიდან ამოღებულია დიდი ოდენობით სარეალიზაციოდ გამზადებული ფალსიფიცირებული სარეცხი საშუალებები. გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 196 მუხლის მესამე ნაწილის გექვე პუნქტით მიმდინარეობს, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების შეზღუდვას სამ წლამდე ან თავისუფლების აღკვეთას სამიდან ხუთ წლამდე ვადით.